მოგესალმებით. გოგა ლაზერიშვილი, იგივე ჩანციკამასი, ვაგრძელებ გაკვეთილებს. დღეს ჩვენი რიგით მერვე გაკვეთილია, მეხუთე კლასის და ისე ვარჯიშობთ რიცხვების გამრავლებაზე, რიცხვების ჩაწერაზე, რომ გვესმის, ყურით გესმით, რომ გვესმის რიცხვი როგორ ჩავწერო. 7 მილიარდ მაგალითად. მე კიდევ უბრუნდები რამდენიმე გაკვეთილის წინ განხილულ მასალას, იმიტომ რომ მინდა რომ ეს იყოს ერთხელ და სამუდამოდ ძალიან მყარად, ძალიან ფუნდამენტური, კარგად გაგებული. 7 მილიარდ. 7 მილიარდ რო თქვი მე უკვე მესმის, რომ 7-ის შემდეგ აუცილებლად უნდა ჩავწერო 6 ციფრი. რა ციფრი იქნება ეს არ ვიცი. ნულები, ერთიანები, ორიანები თუ რაღაც, მაგრამ აუცილებლად 7 ციფრი. 7 მილიარდ 2 მილიონი. 2 მილიონი. მაშინ 2 მილიონის შემდეგ უნდა ჩავწერო მე 6 ციფრი. 534,003. 7 მილიარდ რო თქვი, მას შემდეგ უნდა ჩაიწერო 3 ციფრი. 9 ციფრი 1 2 3 4 5 6 7 8 9. 2 მილიონი 534,003. აი ესე შემდეგ. ახლა ძალიან მარტივი ამოცანები, რომლებიც იძულებული ვართ გავაკეთოთ და ამ ამოცანების კეთების დროს კიდევ ერთხელ ამბობ, მთელი ყურადღება გადატანილია რიცხვების გამრავლება რომ არ შეგოშალოს და ქვეშ მიწერით გამრავლების დროს ის წესი როგორიც არის, დავიცვათ აუცილებლად წერის დროს, აკურატულად წერის დროს თითოეული ციფრი ზუსტად დავწეროთ იმ ციფრის ქვემოთ, რომელსაც შეცის უნდა დაიწეროს. ათეულების, ასეულების, ათასეულების თანრიგები არ შეგოშალოს. ამოცანა ასეთია, მაღაზიამ გაყიდა 27 მაგნეტოფონი თითო 177 ლარად და ასევე გაყიდა 35 რადიო თითო 68 ლარად. უნდა მოხსნათ ეს ამოცანა. მეტი გზა არ გვაქვს, იმიტომ რომ დავალება გვაქვს მოცემული და უნდა შევასრულოთ დავალება. და მივიღოთ სწორი პასუხი და კიდევ ერთხელ მე ძალიან ხიბლავს, მინდა გითხრათ არ დაგიმალავთ, სულ ელემენტარული ამოცანაც რო იყოს. ელემენტარული ორი რაღაცა პატარა რიცხვის ერთმანეთზე გამრავლება, პასუხს რომ ნახულობ და ხედავ რომ პასუხი სწორად მივიღე, ამით მე დიდ სიამოვნებას ვებულობ და ამით რაღაც განსაკუთრებული ბედნიერების თუ შეიძლება ასე იტყვას ახლა ძალიან მარტივად თუ თქვა და პრიმიტიულად ბედნიერების განცდა მეუფლება რომ აი სწორად ამოხსენი. რა უნდა გავაკეთოთ, რადგან 177 ღირს ერთი მაგნეტოფონი და გაყიდეს 27, მაშინ სულ ყველაში ერთად მიიღებდნენ, გადაიხდიდნენ რამდენი გადაიხდიდა ვინც იყიდა 27 მყიდველი 177-27 ჯერ. ამოცანა გვეკითხება რა, თანხა შეუვიდა მაღაზიას, რამდენი იყო ნავაჭრი მისი. 7 ჯერ 7 59, 9-ს წერდა 4-ს ვიმახსოვრებ, 7 ჯერ 7 59, 4-ის დამახსოვრებული 53 და 5 ვიმახსოვრებ, ერთხელ 7 და 5-ის დამახსოვრებული 12. 2 ჯერ 7 14, 4 წერ 1-ს ვიმახსოვრებ. აი ამას რომ ვამბობ ესე გამოთქვით, შეიძლება რაღაც იფიქროთ რომ რასაჭიროა კაცო ესე ვაკეთებს ეს კაცი, რომელიც კარგად იცით. კარგადო ჩაგიждდეს გონებაში და თქვენც ასე მინდა გამრავლების დროს ხმამაღლა ესე ძალიან ესეთი დამაყრობებული ხმით კი თქვენთვის იმეოროთ 7 ჯერ 7 ამდენი და თან ამოწმოთ. სწორად ვაკეთებს თუ არა. 1 სვეტში 2 ჯერ 7 14 4 წერ 1-ს ვიმახსოვრებ, 2 ჯერ 7 14 1 დამახსოვრებული 15 5 წერ 1-ს ვიმახსოვრებ, 2 ჯერ 1 2 1-ის დამახსოვრებული 3. შევკრიბეთ 9 7 7 4. მაშ მაგნეტოფონებში გადავხდიათ 4779 ლარი. ახლა რამდენი გადაიხადეს 68 რადიოში. 68 რადიოში გადაიხადეს 68 ჯერ 35. 68 გამავრავოთ 35-ზე, 8 ჯერ 5 40 0 წერ 4-ს ვიმახსოვრებ, 6 ჯერ 5 30 და 4-ის დამახსოვრებული 34. 4 ჯერ 8 24, 4 წერ 2-ს ვიმახსოვრებ, 3 ჯერ 18, 2-ის დამახსოვრებული 20. შევკრიბე 8 3 ვაშა, ეს არის სულ რადიოების თანხა, ეს არის მაგნეტოფონების თანხა. ერთად მაღაზიას უვაჭრია, ანუ შეუვიდა მას ამდენი
ლარის ნავაჭრი საქონელი, რამდენი მე მგონი სწორად ამბობ, ამდენი ნავაჭრი თანხა შეუვიდა მაღაზიას. ეს გამოვიდა 7-8-15 5 წელი ერთ იმახსოვრებ 7-3-10 ერთი დამახსოვრებ 11 1-1 იმახსოვრებ 4-6 და ერთი დამახსოვრებ 7159 ლარის უვაჭრია მაღაზიას. არაფერი განსაკუთრებული არ არის, მაგრამ რას ვიზამთ ესეთი მარტივი, მაგრამ გასაკეთებელი დავალება, რომ იოტის ოდენა ეჭვი არ გვეპარებოდეს შემდეგ ჩვენი ამოცანის გაკეთების ისტორიაში. რას მინდა მიეჩვიოთ იცით ყველა ამ ამოცანის გაკეთების დროს. რა თქმა უნდა, რომ გადაშლი პასუხს და მიიღებ პასუხებს და მიიღებ სწორს, ესე იგი დაემთხვა შენი მიღებული რიცხვი. ამოცანის პასუხი დიდი სიამოვნებაა, მაგრამ როდესაც ამისი საშუალება არ აქვს, ეს ჩვეულებრივად დამოუკიდებელი წერა თუ საკონტროლოა თუ კლასგარე რაღაცა და შემოწმების მსგავსი რაღაცა ტექსტის ეს არის შესამოწმებელი რაღაცა არის მაგისა წერა დროის არსებობის შემთხვევაში აუცილებლად გადავამოწმოთ ხოლმე ყოველთვის. გადავამოწმოთ ყოველთვის, იმიტომ რომ თქვენ კიდევ ბევრი გაქვთ სამეცნიერო და ზღვა უამრავი რამე ახალი შემოვა მათემატიკაში. შემოვა წილადები, შემოვა რომლებიც უკვე სულ მოუთქმენათ ალბათ თქვენ გაინტერესებთ იცით როგორ. ჩემი თხოვნა იქნება რომ საბოლოო პასუხამდე თითოეულ შეკრების დროს, თითოეული გამრავლების და თითოეული რაღაც ახალი მოქმედების გაკეთების დროს, ერთი საფეხურიდან მეორეზე გადასვლისას ყოველთვის ვაკონტროლოთ ხოლმე, რომ ბოლოში რომ აღმოჩნდება, რომ სწორე არ არის პასუხი, ის გვაბრუნებს თავდაპირველს იმაზე და ადრევე ვნახოთ ჩვენ სწორი გზით მივდივართ თუ არა. დაახლოებით რას გავს ახლა ეს იცით რომ გითხრათ, მივდივარ სადღაც ლაშქრობაზე და მინდა მივიდე რომელიღაცა ეკლესიის სანახავად. მიდის ერთი ბილიკი ასე, მეორე ბილიკი ისე, მესამე ისე. თუ ახლა აგერ არის ჩემი ერთი ადგილმდებარეობა და უნდა წავიდე აი ამ რაღაცის მოსანახულებლად. რაღაცა ეკლესია თუ მუზეუმია თუ სოფლის მოედანია და თამაში მინდა რაღაცის. შეიძლება ერთი გზა მიდიოდეს ესე. მეორე გზა მოდიოდეს ესე. შეიძლება აი აქ რომ მიდიხარ, მე ერთი გზა მოდიოდეს ეკით, მეორე აქეთ, ხო? მაგრამ აი აქეთ მესამე. აქეთ რომ მოხვედი აქამდე და მე ერთი გზა ესე მიდიოდეს და მეორე გზა ესე მოდიოდეს. თითოეული ახალი გადაწყვეტილების მიღების დროს შევამოწმოთ, რომ სწორედ მივდივარ თუ არა. ან არასწორად ხომ არ წამოვედი თავდაპირველი გზიდან. თქვათ ასე რომ წავსულიყავი, ახლა აქეთ წამოვედი, სწორად ვარ. ეს ძალიან ისეთი ნიმუში რაღაც არც მაინდა-მაინც მსგავსი, მაგრამ ხვდებით. ამით იმის აზრის გამოთქმა მინდა. შევამოწმოთ ყოველ ფეხის ნაბიჯზე ჩვენი სისწორე. აბა ახლა ასეთი ამოცანა. გამოთვალეთ განრიგებადობის გამოყენებით. ძალიან მიყვარს მე ამ განრიგებადობის თვისების გამოყენება გამრავლების შემთხვევაში. თქვენი მეთქი წარმოიდგინეთ გამრავლოთ 8-ზე რატომ ვისწავლე ქვეშმიწერი და გამრავლება? იმიტომ რომ მარტივად 49 გავამრავლო 8-ზე. 8-ჯერ 9 72 2-წერ 7 ვიმახსოვრებ. 8-ჯერ 4 32 და 7-ის დამახსოვრებული 39. აი, ეს არის 49 გამრავლებული 8-ზე. 392. ვიღაცა აიღებს და ამის არც წინამდები არ არის, რომც იყო ვერც დაუშლე ადამიანს, რაც კალკულატორი აქვს და ეჩქარება ამის გაკეთება 48-ს 9-ს გაამრავლებს 8-ზე და დაეწერება კალკულატორით 392. მაგრამ მე მთხოვენ გააკეთეს გამრავლების განრიგებადობის თვისების დახმარებით. განრიგებადობის თვისება გაგახსენებთ იმ ორ თვისებას, რომელიც გამრავლებას გააჩნია. გადანაცვლებადობა 3-ჯერ 7, იგივე რა 7-ჯერ 3, ვიცით და თუ 3 რიცხვს ვამრავლებ ერთმანეთზე, შეგვიძლია რიგრიგობით გადავამრავლოთ და განრიგებადობა, რაც ასე გამოისახება A რიცხვი გამრავლებული B-ს პლუს C-ს, ეს უდრის A გამრავლებული B-ზე, დამატებული B გამრავლებული C-ზე. თუ მაქვს B-ს მინუს C, მაშინ აქაც იქნება მინუს C. 49 შემიძლია წარმოვიდგინო როგორც 40 დამატებული 9 და გავამრავლო 8-ზე. ეს არის 40 გამრავლებული 8 დამატებული 9 გამრავლებული 8-ზე. ეს არის 48-ჯერ, ეს არის 4-ჯერ 8 და ნულიანი მიეწერება. ეს არის 320 დამატებული
მოვიდა 9 ჯერ 72 გამოვიდა 392. რა თქმა უნდა იგივეს მივიღებ. ასეთი იყო მოთხოვნა სახელმწიფოში 59 გამემრავლე რვაზე განრიგებადობის თვისების თანახმად. შემეძლო გამეკეთებინა ასეთნაირად 59 წარმომედგინა როგორც 50 - 1 და შემდეგ ის გამემრავლებინა 8-ზე. ეს იქნებოდა ჩემო ბატონო 50 გამრავლებული 8-ზე დაგეწერთ პირდაპირ 400 გამოკლებული 8 და იქნებოდა 392. რა თქმა უნდა სამივე ამ შემთხვევაში პასუხს ვღებულობ ერთი და იგივეს განაჩნია კონკრეტულ შემთხვევაში რომელი უფრო ხელსაყრელია რომელი უფრო მეიოლება ფიქრობ გამრავლების ქვეშმიწერით გამრავლება მივხვდით რაში მდგომარეობს გავიგეთ ამის წესი როგორ ხდება ასეთი ვთქვათ ალგორითმს ეძახიან ხოლმე ამას ეს მოქმედებების წესი და მოხსენეთ უმარტივესი ამოცანები ქვეშმიწერით გამრავლების გამოყენებით ასევე 1-2 მაგალითი განვიხილეთ რომ ქვეშმიწერით გამრავლებას ხანდახან შეიძლება ჯობდეს განრიგებადობის კანონის გამოყენება გამრავლების განრიგებადობის კანონის გამოყენება შემდეგ მეცადინეობამდე